მიღა საიდან? ხან კიპროსიდან მოდის. და ფეხსაცმელები ჩამოვიდა, მაგრამ ქეთი ჯერ მე კიდე მეორე წუთი ფეხსაცმელი გერგო. მართლა. კარგი. პირველი და 9-მდე არაფერ არ უნდა მართლა დავწახდეთ, ავატარებდეთ. და ვინ არის იმ სცენაში? იგენი რა პიჟონები და ბუბაკა. აბა აქედან შედი. ესე? ხო. გავჭრათ. იქ შეგიძლია რამოდენიმე სკამი დადგათ? ხო. აი ეს სკამები? არა, იქ მიიტანე. მიწიე მაგი და შიში. მიაყუდე კედელს. სკამი ჩამოადე იმასკენ. ხო, აბა ჩამოდე იმაზე. მოდი შენ ისე ქენი. არა. შენ იქიდან შემოდი კულზე იქ იმაში გამეიხედე დირკაში ხო? ხო. ესა რა ქვია? ჯეჯი. დიახ. შენ დაიკავე ეს კამი ხელს როგორც არის. ხო. არა, ის მაგიდაზე რომელიც არის. როგორც არის. აა ისე? ხო და ცოტა ჩარჩოსკენ არა, პროფილში ესე ოღონდ ცოტა ჩარჩოსკენ. ისე რომ ნიკურაძემ ბუბასთან შეძლოს ლაპარაკი. ისე? მაგიდა მეტი არ შევა უკან. ისე? ხო. ოღონდ ესე გეჭიროს. და თქვენ თითქოს ლაპარაკობდით რაღაცას, გრძელო შენ ის ვიყიდე გუშინ სამართებელი. მაგიდაზე ხო არ დადგეს? მაგიდაზე რო დადგე შეგიძლია? არ არის სანდო ეს მაგიდა. არ ჩამოვჯდე სწორე ესე. იცი რა მე რო დავიძრებით უნდა ჩამოხტე. ან და მეორე მხრივ ეგეც კარგი. მიეყუდე კედელს ასე. იდაყვით. ა კედელ. ა სიღრმიდან უნდა წამოხვიდე. ერთი მაგიდა გვაკლია? ხუთი მაგიდა, ოთხი მაგიდა არ გქონდა? რა. ოთხია კაი იყოს. მიანათოს. დავიწროვე. არა, გაასაშვალოე. წამოდი კედელს მიანათე, ფანარი და ესე წამოდი. იატაკ ქვემოთ დაუშვი. ხო, არა, ძალიან ქვევით არა. ისე რომ გამოჩნდეს სხივი რა. ეხა ხან ქვემოთ დაანათე, ხან ქვემოთ ცოცხთან, ხან კედელზე. აქეთ აკიდისკენ. ეს ბნელა ჯერ გულისხმობ. მოანათე მაყურებ, კაი ჩარჩოს აქეთ აკიდისკენ თქო. აქეთ აკიდისკენ ჩარჩოს, აქეთ აკიდი. ხო, თითქოს ეს არის და ეხა აყევი მაგას სტოლბას და თითქოს რაღაც კნოპკა ნახე. და თითქოს ჩართე, ესე ჩამქრალები იქნებიან და ამ დროს თითქოს ჩაირთო და თქვენ რო ამოძრავდეთ მაგით. ხო, არა, იმასკენით. არა, ის რო ქონდა რაღაცა. კილე რო ქონდა. ხო, და ეხლა ესა. აი ვიყურე, აი ერთი წუთით. ნელა წამოდექი ჯეჯი. აი ესა რა ქვია, გძელო, უკვე დაასხით თავზე ქაფი. და დაიძარით ნე ძალიან ნელა. წამოდი უკან და ანუ კანტო ანთებს რაღაცას, ხო? ხო. კანტო ანთებს რაღაცას. ხო, და ეს არის იმისი. ჯეჯი როდი შენ და კამერა. კაი, აბა. დიახ. აი, გამოხედეთ ხო? მაგრამ ჯერ არ ატიო და აი უკვე რო გამოხედეთ ნელ-ნელა დაიძარით. გაჩერე? უკვე შემოადვიანე? ხო, ჯეჯი შენ არ გაჩერდი გააგრძელე მოძრაობა. ხო. უკვე ქრისტინე. აი მე იმას ქერით ყურადღებით. ეჭავს ბავშვი და ამ დროს უკვე არა უკვე უნდა ადგე. უკვე უნდა ადგე შენ. ჩამოივლის მაშინ. ა ხო ჩამოვარდე უკვე. ხო. აჰა. ცოტა ისა. ცოტა ის იმით რომ გამოვიდეს ცოტა ისიც. მაგას დავა. ცოტა ისიც რომ გამოვიდეს მე არ ვიცი როგორ არის. აი უკვე აქედან უკვე შენ უნდა აქედან შემოდი ქრისტი წამოდი. ეს არ ჯობია? უფრო რბილად. აი ოდნა. მეც უკვე? ხო, აი არ ჯერ შემოხედვი და რა აბა. კიდე კატო. კატო ანიშნე. თქვენ გაგრძელთ ლაპარაკი. არ აქ ოდნავ ისა. ამათ თან შემოვალ, ხო? კი, მაგრამ აქ ისა. ესე მოიწო. აი შევამჩნიო? მიწა გაზეთი. ამან ამოართვა. ჩვენ ახლა უბრალოდ ჩვენ. მიდი გადადი ბუბა ხო. მამაო, კარგი, ეხლა მანონ არ შემოდიოდა? მე რა შემოდიოდა? ერთად არ მოდიოდი? ოდნავ არ შემოდიოდა. თეფში უნდა, თეფში. ეხლა მიყურე ისა რა ქვია, რომ მიტას მანანა რო იმას იზამს რა ქვია. გადმოგივლის, შენ სკამი გადმოდგი 1 მეტრით აქეთ, შენ რა ქვია სკამიანად ლეღვისკენ წამოდი ცოტათი და შენ უნდა რაღაცნაირად ანუ ცენტრში უნდა გადმოვიდეთ. არ ბევრია, ოდნავ უფრო მიდი მიაწექით, მე არ შენ ერთი წუთით, მოიცა, ერთი წუთით. დადგე უკან. გაიძრება მაშინ და? ხო. აი არ ესე რენკ არ აი ნელა გენკ აა და აი ახლა უნდა გადმოიგიჯე ხო და წამოდი ქრისტინე შენს ხო არა შენ დარჩი არ ვჯდები ხო მე ხო მაშინ ახლა შემოვიდეს ბაიკო აი მუსიკაში ერთი ტაქტით აგვიანებ. გამოვართოთ ეფში. ხო, აი რო გამოვართოს უკვე შეხედეთ, გდელი რო არ უკვე აღარ გინდათ. მაგრამ მუსიკაში კარგი იქნება. ხო. ეს რა ქვია? ეხლა ისა. გინდა კარგი იქნება. ჩავწიოთ კიდე იქ და კატო დარჩეს. აუ ძალიან კაი იქნება. და წავედით იქით ყველა. ხო, კი. მაგიდიანა თუ გამო. ხო. შეჩები. ჩარჩო. გადმოშეშული. აქ რო გამო და აქ გაგიდეთ. ფეხი, აი. რა ხარ? ხო, გაჩერდი, შენ გაჩერდი და ეს წავა. და თავი დატოვე. თავი დატოვე, ხო? წავიდა. ეხლა ესა რა ქვია? კარგი. პატარა პერეკური. და ჩემზე რა სიტყვი? შენზე? შენზე. კაია რეჟისორის. შენზე. არაფერს. არტისტები. ეს კარგია, რაღაცა ტექნიკურად ჯერ. ხო, რამე რაღაცა. მაგრამ მე მგონი უნდა იმას. ჩარჩო უნდა მოვიტანოთ რაღაცნაირად და იქიდან აქედან იქით აღარ გავისა. იმასაც რო გაწარიმოვებათ. რა არა, თქვენ მოიტანდით დაუშვათ. რა ქვია პირდაპირ გულპინა. მე ვარ შენი ოცნების მამა. რაღაცა ხო. ოღონდ ეხა ეგ არ ვიცი აქ ამა თუ დასთან შენ უყანებ და იქ შემოყო თავი ალბათ ეგ აბა დაუშვათ ვულპა შენ რომ ამ ზურგით იყო იმისკენ ხო და შეაპარე ეს ჩარჩო ვულპოსთან და შენ შეყევი ჩარჩოს. მე ვარ შენი რაღაცა. მე ვარ შენი ოცნების მამაკაცი. არა, გამოიხედე ჯერ მეტი. ხო, მე ვარ შენი ოცნების მამაკაცი. ვულპინა. ორჯერ ხო არ გავხსნი. რომ ბიდი დაკარი. ნუ რაღაცა ხო. ამას უნდა და უბრალოდ ეთქვა. შედი ჩარჩოში. მე მინდოდა მე უბრალოდ მე მინდოდა და მე უბრალოდ წავიდა ეს. და ხო და ხო. მე უბრალოდ მაპატიეთ მაპატიეთ და გადვერგადვები აქ. აქა? ხო. მაპატიეთ. მირანდა. მიდი, მაგდა. გამარჯობა ალფი. გამარჯობა ალფინა. მოვიდა ეს. მე უბრალოდ მე იმის თქმა არა მე უბრალოდ მაპატიეთ დიდი ბოდიში. დიდი ბოდიში მაპატიეთ. და გედურაკი ისე. კუკა! რა ხარ? ყველაფერი დეგაშეს ვეტყვის მოტე. არა, ეგ მე შეხვდება. გამარჯობა ალფი. გამარჯობა. არა, წაიგე შენ. აა, საღამოშიდობაზე? გამარჯობა. აქ რა საკითხია? აბა ნახოთ რა. ჩემს. კუკა, რა საკითხია? ყველაფერს დედა შეცვეტყვი. აქეთ გამარჯობა ალფი. გამარჯობა ალფინა. გამარჯობა. გამარჯობა. ა საღამოშიდობის. მე ხო. საღამოშიდობის. საღამოშიდობის. საღამოშიდობის პატივი. წამოვიდა ჩემი? უფრო საღამოშიდობის პატრე საღამოშიდობისა პატრე. რაღაცა რა საკეთებ აქ? ჩემს კატას ვეძებ. იცი როგორ ეს ეხლა კაცრავად ხო მე ჩემს კატას ვეძებ. ჩემს კატას ვეძებ. თქვენ რა ზიხებ მე ახედოს ცოტა ხო. მე შენ აქ კატას ვერ იპოვებ. ხო რაღაც რა დამასვენებს გაზაფხულია თუ რაღაც ესეც ეუბნებოდა. გაზაფხულია. წადი დაისვენე. წადი დაისვენე. გაზაფხულია წადი დაისვენე? გაზაფხულია. ეხლა მე ვანათებ კატას.